Tabashir Mukhti Shaputuli Shenova da Kedeli Ganakhebul Aghmashenebel Zeromelis Gaikha. Budaporia sastraprotsesit gaketa radgan gamzeri prezidents unda gaixsna, tumtsa mas shemdeg ukve 8 tve gavida. Khvreli kedelshi meriashi atskhadeba rom shenoba kerdzo mesakutrisa da is muqaus masali droebit cheiputa, tumtsa ratom khdeba kveqanashi saqiro droebit da nachkarava shenobebis reabilitatsia, amaze pasqvis gatsema aravis unda. Khvreli aghmashenebelis 103 nomershi ertaderti shemtkhova araris, rodetsas pompezurat gaxsnil obyektebze problemebi chindeba. Rogorc tsesi რეაბილიტირებულ ან ახლადაშენებულ შენობებში წყალი ჩადის სასწრაფოდაც დაგებული ქვაფენილები კი რამდენიმე დღეში იყრება. ამჯერად სოციალურ ქსელებში აქტუალური მუყაოთი გაკეთებული კედელი გახდა. ვეშინია, ყველაფერი თუ ეგრეა გაკეთებული, მალე მთელი აღმაშენებელი თავზე დაგვენგრევაო. ეს ვიდეორგოლი სოციალურ ქსელში რამდენიმე დღის წინ გაჩნდა. მასში კონკრეტული მისამართებია მოცემული, სადაც რეაბილიტირებული აღმაშენებლის გამზირის დაზიანებულ ნაწილზეა საუბარი. ჩვენ ყველა აღნიშნულ მისამართზე მივედით. 103 ნომერში თაბაშირ მუყაოს კედელი მართლაც აღმოჩნდა, თუმცა დაზიანებულ ნაწილს უკვე მშენებლები არემონტებენ. ისევ გიფსო კარდონებმა შეიცვალოს? კი, ამას ხარამი არაფერი არ მოეხერხება. საერთოდ რამდენად ნორმალურია რომ ეს გარე ფასადზე ესე დაწილას გიფსო კარდონებს? ყველგან ნაკეთებენ ძმა, ყველგან აბსოლუტურად ყველგან ნაკეთებენ ამას. მერიაში განმარტავენ რომ შენობა კერძო საკუთრებაა და თაბაშირ მუყაოთი დროებით შეიფუთა. ეს არის კერძო საკუთრება და გამომდინარე იქედან რომ კომპანია ვერ ახორციელებდა შენობის დასრულებას ფინანსური პრობლემებიდან გამომდინარე ჩვენ ვთხარით რომ აღნიშნული შენობა დროებით აღნიშნულ შენობას გაეკეთებინა თვითონ კონსერვირება. აი ამ შენობას მაგალითად ხო? აი ეს ზედა ნაწილი მთლიანად ახალი დადგმული. ეს სამუშაოების დაჩქარებულად და უხარისხო შესრულებაზე საუბრობენ სპეციალისტები. ხელოვნებად მწოდნე თამარ ამაშუკელის აზრით აღმაშენებლის გამზირმა ისტორიული სახე დაკარგა. ნახველისთვის შეიძლება ეს ვერ არის ადვილად შესამჩნევი, მაგრამ პროფესიონალებს როდესაც ფოტოები გვაქვს და ვადარებთ ამათ, შეიძლება არ მეორდება მაგალითად პლასტიკა, სურვილიაც სხვადასხვა აივნები, აივნებს აკლია რაღაცა დეტალები. ანუ ეს აბსოლუტურად მიუღებელია, აბსოლუტურად შეუსაბამოა იმ საერთაშორისო მეთოდოლოგიებთან და იმ ფორმასთან, რასაც რესტავრაცია ქვია. განსხვავებული რეალობაა ფასადებს მიღმა. მარჯანიშვილის მცხოვრებლები რეაბილიტირებულ გამზირს კარგად ჩაცმულ და შეღებილ ქალს ადარებენ. ფუდრი პამადას რომ დაუსვენენ გოგოები, გალამაზდებიან. ქვეშიდან რომ აცრია ცუდად ძალიან. გახეულები რომ მას, აი ესეა. იცი რა გითხრა, გარედან მეც ჩავიცმევ კაიკავას და შიგნიდან მეცმება ცუდი კაბა და შეადარეთ მე. ნახეთ რომელი ჯობია და რომელი არა. დაბზარული კედლები, ამძრალი საღებავი და რეაბილიტაციის შემდეგ კვლავ გარემონტებული ფასადები, მშენებლობის დაჩქარებული ტემპი გამზირს უკვე ეთყობა. განახლებული აღმაშენებელი საქართველოს პრეზიდენტმა გასულ ნოემბერს გახსნა. ალბათ ყველას გვახსოვს ცნობილის ზღაპარი სამი გოჭი შესახებ, რომელიც ერთ მარტივ რამეს გვასწავლიდა. სჯობს მეტი დრო და ხარჯო და მყარი სახლი ააშენო, ვიდრე შენვიაშენებული ერთი სული შებერვით დაინგრეს.